სადიმყოფება ყოფილი მინისტრი და მოქმედი ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი მაესტროს ინფორმაციით მან საქართველოს უკვე დატოვა. მანამდე კი ხელისუფლება მას ერთ-ერთი პოლიტიკოსის წინააღმდეგ ჩვენების დაწერა მოსთხოვა. ჩხარტიშვილის საცხოვრებელ სახლში ტაბიძის ქუჩაზე დიდი ხანია რაც არავინ უნახავთ. სადიმყოფება ეკონომიკის ყოფილი მინისტრი და რა ინფორმაციას ფლობს საქმეზე ბიზნესმენის მეგობარი დავით გამყრელიძე. ნახეთ ნინი საყვარელიძის რეპორტაჟში. ტაბიძის ქუჩაზე 106 ნომერში ყოფილი მინისტრი და მოქმედი ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი ცხოვრობს. თუმცა იმ სამსახურის თანამშრომლებს, რომლებიც კორპუსს მთელი დღე-ღამის განმავლობაში იცავენ, ბიზნესმენი დიდი ხანია აღარ უნახავთ. მაესტროს ინფორმაციით ვანო ჩხარტიშვილმა საქართველოს დატოვა და ლონდონში გაემგზავრა. მანამდე კი მას ხელისუფლება მოსთხოვა დაეწერა სრუჩვენება ზურაბ ნოღაიდელის წინააღმდეგ. ჩვენებაში უნდა ჩაწერილიყო, რომ ნოღაიდელმა ჩხარტიშვილისგან ქრთა მიაიღო. საქმე ეხება პერიოდს, როცა ნოღაიდელი პრემიერ-მინისტრი იყო, ჩხარტიშვილმა კი VTB ბანკის აქციების წილი გაყიდა. მაესტროს ინფორმაციით ბიზნესმენმა ჩვენების დაწერაზე უარი თქვა, რის გამოც ხელისუფლებამ მას ჯარიმის სახით 25 მილიონის გადახდა მოსთხოვა. ყოფილი პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ არც ამ საქმეზე და არც იმაზე აპირებდა თუ არა ხელისუფლება მის დაკავებას ინფორმაციას არ ფლობს. ძალიან საინტერესო ამას აიძულებდა ვანო ჩხარტიშვილს. საინტერესო გავარკვევ. ვანო ჩემი დიდი ხნის მეგობარია, მაგრამ მე ვიცი რომ ის არის საზღვარგარეთ, თავის საქმეზე წასული. უკავშირდება თუ არა ეს რაიმე ფორმით ხელისუფლებასთან პრობლემებს, მე ვერ გეტყვით. მეგობრობის მიუხედავად დავით გამყრელიძემ ჩხარტიშვილის ზუსტი ადგილსამყოფელი არ იცის. ამბობს, რომ არაფერს გამორიცხავს და მათ შორის არც ხელისუფლებასთან დაპირისპირებას. ბოლო დღეებში არ მქონია კონტაქტი, არ ვიცი იყო თუ არა რაიმე ესეთი ეპიზოდი. ვანო ჩხარტიშვილი იცნობს ზურაბ ნოღაიდელსაც, ისევე როგორც დღევანდელი ხელისუფლების ბევრ წარმომადგენელს, ყოფილსაც და დღევანდელსაც. არაფერი არ არის გამორიცხული ამ ხელისუფლებისგან, მაგრამ მე ნამდვილად ვერ დავადასტურებ დღეს ამ ინფორმაციას. შევარდნაძის მმართველობის პერიოდში ჩხარტიშვილი სახელმწიფო მინისტრის მოადგილე იყო. შემდეგ კი ეკონომიკის, მრეწველობისა და ვაჭრობის მინისტრი. მანამდე ის სათავეში ედგა რამდენიმე ბანკს, იყო ახალი ქართული ბანკის დირექტორი. მოგვიანებით კი გაერთიანებული ქართული ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. ვარდების რევოლუციის შემდეგ ის ტელეკომპანია მზის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახდა. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვანო ჩხარტიშვილი ბენზინის ბიზნესში ჩაერთო. კომპანია, რომლის პარტნიორიც ის არის, საქართველოში აზერბაიჯანული ბენზინის ექსკლუზიური იმპორტიორია. ჩხარტიშვილი სოკარ ჯორჯიას აქციების მფლობელიც არის. ქართული პრესა წერს, რომ მას აქციების 24.6% ეკუთვნის. გაზეთებში დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოკარ ჯორჯია აზოტის მომავალი მფლობელი ხდება. აზოტის ყოფილი მმართველი კომპანიის Energy Invest-ის დირექტორი გენო მალაზონია ერთი თვის წინ თანხის გაფლანგვის ბრალდებით დააკავეს. ოპოზიციაში ახალ ერთობას ელიან საარჩევნო ბლოკი ეროვნული საბჭო კი აღარ არსებობს. რაზე ისაუბრეს მიუნხენში ირაკლი ოქრუაშვილმა, ლევან გაჩეჩილაძემ, ზურაბ ნოღაიდელმა და ეროსი კიცმარიშვილმა. ასევე რატომ არ იყო შეხვედრაზე მიწვეული კონსერვატიული პარტია და რატომ არის წარმოუდგენელი ქრისტიან დემოკრატებისთვის მიუნხენის შეხვედრის მონაწილეების ერთობა. საარჩევნო ბლოკი ეროვნული საბჭოს შემადგენლობაში იყო მხოლოდ სამი ოპოზიციური პარტია და არჩევნების დასრულების შემდეგ უნებრივია საარჩევნო ბლოკი ეროვნული საბჭო აღარც იარსებებს. საარჩევნო ბლოკი ეროვნული საბჭო აღარ არსებობს, თუმცა გაჩნდა ახალი ერთობის მოლოდინი. სამართლიან საქართველოში ჯერ არ იციან ვისთან ერთად მოხდება გაერთიანება, თუმცა იციან, რომ ამ ერთობაში ეროვნულ საბჭოში შემავალი პარტიებიც მიიღებენ მონაწილეობას. ეროვნული საბჭოს მანდატით არ ყოფილა ბატონ ზურაბი აღჭურვილი. ეხლა ბატონ ზურაბი იყო სწორედ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის სახელი. ჩვენ ბევრი რამ გავაკეთეთ თავისუფლად იმისათვის, რომ ოპოზიცია გაერთიანებულიყო. ის დღის წესრიგი ეტყობა არ იყო ეროვნული საბჭოსათვის მნიშვნელოვანი, რომელზეც გაიმართა შეხვედრა მიუნხენში. მიუნხენის შეხვედრაზე მიწვეული არ იყო ეროვნულ საბჭოში შემავალი კონსერვატორების ლიდერი. კახა კუკავას შეხვედრის შესახებ საუბარი უჭირს, რადგან ამბობს, რომ დეტალებზე არც პარტნიორ ნოღაიდელთან უსაუბრია. არც ფიქრობ, რომ რაიმე დადებითი შედეგები ექნება ამ შეხვედრას, მაგრამ არც ფიქრობ, რომ დავუშვათ ნეგატიური მოვლენა არის, როდესაც პოლიტიკური პარტიები და პოლიტიკური ლიდერები ერთმანეთს ხვდებიან. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესის შემადგენელი, ჩვეულებრივი მოქმედება. ჯერჯერობით გეგმა არ არსებობს, ამიტომ ის რაც არ არსებობს, იმის შეფასება ჯერჯერობით ჩემი აზრით ნაადრევია. სანამ მიუნხენის შეხვედრის მონაწილე ზურაბ ნოღაიდელი პარტნიორებს წინასწარი პროგნოზირებისგან თავის შეკავებას ურჩევს, მანამდე პროგნოზებს და შეფასებებს საპარლამენტო ოპოზიციაში აკეთებენ. თუ კი ეს ერთობა
ჩამოაგდებს სააკაშვილს, მაშინ ეს ერთობა დაჭამს მე ერთმანეთს და ქვეყანას ნამდვილად არ უდგას, თქვათ, კარგი დაუდგება ნამდვილად კარგი დღეები. ვიცე-სპიკერი ლევან ვეფხვაძე ამბობს, რომ ის ძალები, რომლებიც მიუნხენის შეხვედრაში მონაწილეობდნენ, რეალურად გაერთიანებას ვერ შეძლებენ, რადგან არსებობს წარსული, რომელშიც ისინი სხვადასხვა მხარეს იდგნენ. იყო მცდელობა სააკაშვილის აი ამ ბიჭების მხრიდან, გუნდის მხრიდან, ნოღაიდელის გუნდი თუ გახსოვთ მათ შედევა განახორციელეს ორ ადამიანზე, ჟვანიას თავად დასახდენებს ეს იყო ნოღაიდელი და ბარამიძე და ორივე ეს ემუქრებოდა სხვა შორის ოქროაშვილის სწორედ დაჭერით. ეს ხო ბრძოლა ჟვანიასთან. ლევან ვეფხვაძე რამდენიმე საიდან იცის. იმედის ყოფილი თანამშრომელი რჩევას მიუნხენის შეხვედრაში მონაწილე ეროსი კიწმარიშვილსაც აძლევს და პოლიტიკური ძალებისგან შორს ყოფნას ურჩევს. მე მგონია რომ ეროს კიწმარიშვილს აქვს თავისი პრაგმატული ამოცანა, ეს არის მედია სივრცეში იმ პოზიციების დაბრუნება, რაც მას ჰქონდა და ამ შემთხვევაში საკმაოდ სუბიექტურია ეროს კიწმარიშვილი აი ამ მიდგომით. მე მგონია რომ მედია სივრცისთვის ბრძოლა და დაბრუნება იმისი რაც იყო ირაკლი ოქროშვილთან კავშირით ნამდვილად შეუძლებელი იქნება. ხო, არ ვიცი, ხა ეს უფასო რჩევა იყო იმედია, ფულს ხო არ ეთხოვს ამაში. სერიოზულად შეხება, მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ქართველი, ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც რაიმე რესურსი გააჩნია, ინტელექტუალური თუ ასე ვთქვათ, პოლიტიკური წონის სახით, დღეს იმ სიტუაციაშია ქვეყანა, რომ ამ პოლიტიკურ კრიზისიდან გამოსავლის ძიებაში ერთმანეთს უნდა დაელაპარაკოს. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე იდეა, ვთქვათ, გამიჯვნის ან რაიმე იდეა, ვთქვათ, პოლიტიკური შიდა დაპირისპირების არის პრიორიტეტული. ამ წუთში საფრთხე ქვეყანას ემუქრება. მიუნხენში ეროსი კიწმარიშვილი ლევან გაჩეჩილაძესთან ერთად გასულ კვირას ჩავიდა, სადაც მათ სოზარ სუბარის ქართული იდეა ირაკლი ოქროაშვილსა და ზურაბ ნოღაიდელს გააცნეს. უცნობია მოხდება თუ არა ქართული იდეის ირგვლივ გაერთიანება. პოლიტიკური ძალები ვარაუდობენ, რომ ზაფხულში ყველანაირი ოპოზიციური გადაჯგუფება დასრულდება და შემოდგომაზე საზოგადოება რეალურ ერთობას იხილავს რეალური მიზნების გასახორციელებლად.